საუცხოო წიგნია, მოკლედ ხო, ერთო წიგნი, რომელიც ყველაფერს მოიცავს, გავგიჟდი რა. თვალს ვერ მოაშორებ კაცი რა. ბესო, უპასუხე ტელეფონს. აუ, ხო არ გაცლიან რამ საინტერესო მომენტს. ბესო, უპასუხე ტელეფონს. მალო. ო, როგორ ხარ საბა? რავი მეც ვარ. არა, დღეს არაფერს ვკითხულობ, ძალიან საინტერესო წიგნს სხვათა შორის. არ ვიცი რა შემიყოლია, ვერ გააგდებ ხელიდან. ეს არის ახალგაზრდა მწერლის თეო იოსელიანის წიგნი ორ სამყაროს შორის. მისტიური რომანია, რაღაც ხაოცრება რა. აი ყველაფერს მოიცავს. აი ხო გეუბნები, დავიწყე და უკვე ნახევარზე ჩამოვედი, რასაც ქვია რა, უკვე ნახევარი მაქვს წაკითხული რა, ვერ გააგდებ ხელიდან. ბიჭო, რა უნდა გითხრა, იცი? შენ მეუბნები ხოლმე ხშირად და მეკითხები ეზოთერიკაზე, გიხსნი რაღაცებს, მისტიკაზე. უეჭველი ეს წიგნი უნდა გაჩუქო ერთი ცალი რა, მაქვს და გამოიარე ხვალ და აუცილებლად გაჩუქებ. აი გეუბნები, ისეთ დროს დაიწყე ამის კითხვა, რომ არც ბავშვი იქნება, არავინ სახლში, მარტო რო წაიკითხო, ხო? რა ხდება, ბავშვი რატო ატირდა? მერე თაკო სად არის? აა გასულია. კარგი, მიხედე მოკლედ ბავშვს საბა და ხვალ თუ გამოივლი, ჩათვალე რომ ეს წიგნი შენია. კარგი აბა, დროებით, შეხვედრამდე. ეხლა ჩემო კარგო მკითხველო, თქვენ მოგმართავთ. ახალგაზრდა მწერლის თეო იოსელიანის მისტიური რომანი არის ორ სამყაროს შორის. წიგნი, რომელიც მოიცავს სამყაროში სამყაროს, თუ შეიძლება ითქვას. ვინც დაინტერესდებით ამ წიგნის შეძენით, მისამართი მითითებული იქნება ვიდეოს ქვეშ. მინდა რომ ამ წიგნს და დამწყებ მწერალს თეო იოსელიანს წარმატებები უსურვო. წაიკითხეთ. ნამდვილად მოგეწონებათ ორ სამყაროს შორის თეო იოსელიანი.